მოგესალმებით. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ვიმყოფებით პაპა შვილიშვილის მე ვენახებობაში, ნახეთ, უბრალო ხალხი ვართ, უბრალო, აი ნახეთ, პაპა, დიდი პაპა და შვილი, ეს ჩემი შვილიშვილია გიორგი, ერთი პატარა ბრიგადა ვართ და ჩვენ ვიდეო დიდი გამოგვივიდა, გადავიღეთ როგორ არ გავდით. კარგი იქნება თუ მოგცეს უფლება რომ დავდოთ. ნახეთ, ეს ორ კვირზე გავსხალით, დავსვით ზედ, ჩაუყარეთ ხრეში. აი ესეთი ხრეში გვაქვს, აი ესეთი ხრეში ძირში, მერე ჩავაყარეთ ნაკელი, აგერ დამწვარი ნაკელი და დავდეთ ეს და ამას 5 სანტიმეტრზე უყურეთ, რო გიგზავნით ხოლმე, უყურეთ, აი ეს ძაფს გაუბავთ აქედან და აი ეს თითის დადებაზე, 4 თითის დადება მაღლა უნდა იყოს ეს მიწიდან, მიწის პირიდან და მერე ამას ეყრება 5-7 სანტიმეტრი, უყურეთ, აი ესე 5-7 ტყვიერი მიწა და აღარაფერი აღარ უნდა ისინდა. გაზაფხულისთვის კიდე შეგიძლიათ ეს ჩაჩხლიტოთ ხოლმე ის აი ესე ჩაჩხლიტოთ, აი ესე ჩაჩხლიტოთ გვერდებზე და წყალი ჩაუსხათ ხოლმე. ეხლა არ უნდა, ერთი დასხმა ეს არის. მერე დავრგეთ ჩვენ აი ესე სანთლიანი ვაზი, რომელიც მე გაჩვენე, ესე არის სანთლიანი, კოკოლის მიყრა არ უნდა და პირდაპირ ესე გამოვიდა ეს სანთლიანი და ეს კიდე ქონდა ქოთანში. აბა გიორგი მოიტანე ეს ქოთანი, აგე ეს გენაცვალე ერთი. აი ქოთნიანი ვაზი, როგორ დავრგეთ ეს ქოთანი? უყურეთ, დადე აქა. დადე. აი ესეთი ჩვენ ქოთნიანი ვაზებიცა გვაქვს. აი ესეთი ქოთანში იყო ესა და გადმოვიტანეთ აქ და დავაფარებთ აი იმას, აი კარგად, ესე, აი ესე და შემოვაყრით აქ. აი ეს არის სამნაირად ვაზის დარგვა, აი, აქ იქნება ეს. ჯოხი უნდა შეედგას იქით, მზის აი იქით ამ მხრიდან, ჩრდილოეთის მხრიდან, უკანა მხრიდან უყურეთ, ჯოხი ედგება უკანა მხრიდან ესე, რომ მზემ არ დაჩრდილოს ჯოხი და ჩვენ დავუსხით წყლები. ეხლა იმ ვიდეოში გაჩვენებთ. აგერ გაჩვენებთ როგორები მოგვივიდა ეს ვაზები. აგერ არის, ეს არის დალოცვილი სამასწლიანი ვაზი შვილი და ნახეთ როგორი ძლიერი გამოვიდა. აი ეს ერთი წლის, წინა წლის დარგული ვაზი, ამას ვენაცვალი. აი სამასწლიანი ვაზი შვილია, შავი თითა 3 კილოზე ადის ამის ტევანი. აი ეს ნახეთ ეხლა ჩვენ ამას არ გადავაჭერით თავი. რამხელა სიგზისა არის, აი უყურეთ. აი რამხელა სიგზისა 5 მეტრიანი ნაზარდი აქვს ერთ წლიან ერქს, უყურეთ. ერთ წლიან ერქს. აი უყურეთ, შავყვეთ. აი როგორები მოვიდა ესენი, ეხლა გასასხლავები მაქვს და გაჩვენებთ ამის გასხვლასაც როგორ უნდა. აგერ როგორ არის, ნახეთ და აი ორწლიანი ვაზი. აი ეს არის ორწლიანი ვაზი. აი ნახეთ, აქაა გიორგის გადაღებული. აი ესენი არის ორწლიანი ვაზები, ნახეთ. ამ გიორგის დარგულია და არის დუბოვსკი როზოვი. აგერ, აი ერთ წლის ვაზებს გაჩვენებთ ეხლა. ნახეთ, ორ-ორი გამოვუშვით, ეხლა უნდა გადავიღოთ ამ სხლა. აბა დებებს მშვიდობოთ. ივანიჩ, აბა ნახეთ ჩვენი მთები. გაიხედეთ ჩვენი მთები ყველაფერი და დეგემშვიდობებით.